Da, cam e lucru. Adrevi, dar au șosese să arăt. Și n-au vrut din ce s-a spus. Și n-au vrut Sami Celi, რომელიც მე გავატარე როგორც ამ რანგში, ანუ გუბერნატორის რანგში ეს იყო ნამდვილად ჩემთვის დასამახსოვრებელი, ძალიან ბევრი რამე გაკეთდა ამ რეგიონში. Მინდა აღნიშნო ის მნიშვნელოვანი პროექტები, პარლამენტი, ბაგრატის ტაძარი და ეს არის ნაწილი იმ პროექტებისა, რომელიც დასრულდა. Ჩემის აზრით ეს იყო ერთ-ერთი წარმატებული, ასე ვთქვათ, პერიოდი ამ რეგიონის განვითარების ცხოვრებაში. Მე ვარ იმ გუნდის ნაწილი, რომელმაც შეძლო და პარლამენტი გადმოიტანა ქუთაისში. Მე ვარ იმ გუნდის ნაწილი, რომელმაც შეძლო და ეშენებინა და გადმიიღო ის გადაწყვეტილება, ეპოქალური გადაწყვეტილება, რომელიც ბაგრატის ტაძრის აღდგენას უკავშირდებოდა, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ტურისტული პროექტი, რომელიც განხორციელდა ამ გუნდის მიერ და მე ვრჩები ამ გუნდში და ვიქნები ამ გუნდის, არა აქვს მნიშვნელობა რა პოზიციიდან, ამ გუნდის ერთგული. Სულ რამდენიმე წუთის წინ შევხვდით ახალ გუბერნატორს, ეს იყო ჩვეულებრივი პროტოკოლის მიხედვით, როგორც უნდა ყოფილიყო შეხვედრა. Man თქვა რომ აუცილებელია ყველა სამსახურის უფროსთან გაიაროს ცალკე შეხვედრები, გაეცნოს ჩვენს მუშაობას, რესურსებსაც ალბათ. Თავისთავად სტრუქტურულ ცვლილებებზე ან საკადრო ცვლილებებზე ჯერ არ ყოფილა ლაპარაკი და ლოგიკურადაც არ მიმეჩნია, მას ალბათ აქვს თავის მონახაზი, რაც ტრანსპარენტული არ ყოფილა ამ წუთისთვის. Ეს ალბათ გამოჩნდება რამდენიმე დღეში. Მადლობა მოუხადეთ ძველ გუბერნატორს ყველამ ერთად, ერთად გაწეული მუშაობისთვის და ამ პერიოდისთვის. Da, asta e, armata pe bine, usurvet, ahaos.